Tbilisi dges saprangetis sagareo sakmeta ministrs Elian Bernar Kushneris tvitmprinavit Tbilisi saertashereso aeroportshi 11 saatze daishoba. Chamosulsanave saprangetis sagareo sakmeta ministri prezidentis rezidentsiisaken gaimarteba, sadats Mikhail Saakashviltan ofitsialuri vakhshami shetkeba. Vizitis parklebshi Kushneri khelisuflebis da opozitsiis zarmomadgenlebs shekhteba, aseve demnilebsats moinakhulebs Kodashi mdebare demnilta banaks Bernar Kushnertan sakmian sauzmeze opozitsiis 4 zarmomadgenelia mitsvauli respublikeli Tina Khitasheli, mozdraoba samartlenis sakartvelostvis tsevri Petre Mamradze. Democratic Mudroba, Ertiani Sakartolos, leader in Nino Burjanazeda, Johnny Sakartol, Tavisupal, Democratic leader, Irakli, Alasania. Samprat Gagosi, Rukashi, special Ritz Armamadgeneli, Peter Semnebi Sohum Shicha, this Peter Semnebi Abhas separatist leader, Sergei Barabsta, as a Premier Minister Gay Shamba Shekhteba, Missit Mitad Gilobri leader of the conflict of the regular Rebaseda, Amprocesi, Evrukashi's Rose Saubrebs, Semneb Stagi Milak Shekhodrebi, Dam Shekhodrebs again is real Shedekepsels. Verakobalias, the Acharashi Sahams, Epodapin and Zebazem, Opturistul Sagento, Suhamzon, and Samisha Sahab, Informatio Sagento, Interpress News, Sisters, Nina Kobalia, Romaches, Lua, Acharism Tarubashi, Ertir, Actius Peros, Suhamzon, Losakam, the Sazuka Dobis, Utsnobiro, Misha Sahabum Hold, Is Informatia Zebnebaromis, Economic Sadam Gradigan, Vitarebis Ministries Dam. Nina Kobalias, Tanamdeva, the Danish Nishesahab commentary, Acharis Tourismis at the Kurur Tepis Martis Department, Sutkovet Department is Suprositem Rudias and the Kan Martasrom, Tourist Tourist Romamasamu, Gitabal Structure, Acher, Archamu Alibulas, Sabam said, Carcelebuli Informatia, Simartless, Arche Sabameba, Missit with Masham, the Grats Arnish Tulisagan, the Chamu Alib de Pedamushaubes, Opitiel Rachelgeba, Acharis Autonomy Republicism Tauroba, Amtanam Devis with Catrebs Muizibs, Mosmes, the Gadets Waterbus, Holdamisham, the Gmeirs. Arabi is Adamian Jerdanishnul, Aranel Positions, the Ratoga, Formatia. To Arabin Armoy as Revajer is Gushing, with a Missouri program, Sagan to Sheknaze. Yamadamian Switch no Kahlame, Nagara, La Paragi, Aranera Tamis, and Zuru Dainish never made a Kamuch de Varias Adamian Gamtati to our. We said structure asset to we said Ramdenigati Mushas, the Rapunzi and Shafras, at Monda, we said Maram Jerjero to Pizza, or some Sahuri, or Sasset, we said Page with the Asset and the Gara. Როდესაც მთავრობა აცხადებს მსგავს კონკურსს. გამარჯვებული პროექტის ავტორი ავტომატურად გახდება ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე. გამარჯვებული შერჩევა არ მოხდება აქამდე არსებული პრაქტიკის შესაბამისად და მით უფრო ნათესაური კავშირების გათვალისწინებით. Და ამას მინდა ხაზი გავუხსნა, რომ ჩვენთან სამინისტროში დღევანდელი დღიდან არანაირი ნათესაობით და სხვა კავშირების გამო თანამშრომლები არ მოხვდებიან პოზიციებზე. Tbilisi's police supervisor Irakli Kadagidze inishneba. Kide verti sakadros rulebis shesakheb dghes gazeti rezonansi tsers. Kadagidzes amjamat chinegan sakmete saministros sagangebo situatsiebis martvis departamentis khemzghvanelis tanamdeboba ukavia. Tbilisi's police's akhlandeli uprosi Georgi Khizanishvili ki Tbilisi's police's samasholo samartvelos uprosat gadakhavt. Aghnishnul sakadros rulebtan dakavshirebit chinegan sakmete saministros ofitsialuri kommentari jer ar gauketebia. After his house is a written house, Sasaklab and Mosaklobis Ganshade with Matan, Ubnis Policele, Mudin Romlematicum Horablebs document in Mutan, Sabutis Tanahmat, Tavsha Safari, Otritris Vadashun, the Daitels, now the Chef Hoshit Salis Gamu and Evitam was a club, Tavsha Sapris Bina Drebidah Marebasit Hoven. Didi Saptrist in a chef Gevard, Otrit Regobs Darchenin, Ayak Hopnis, Rom, Vichot, Trenda Trenchulips, Mere Otrit Rismere Ramogu, Sadga Gusurian Arwitz, Vitrots, Rulia Sakartulus, Utsmindes Downet, Aresilia Meores, Trot Presidents, Trot Marias, Trot Quellas, Wisa Cheudzle, Treni Dachmareba, Gamu Guizodos, Dachmarebis, Helida, Amden Bausch.
ამდენ უსახკარო ხალხს, ნუ დაგტოვებენ გარეთ. მე პირადად უწმინდესის კურთხევით ვარ აქ. არ შემოჭრილი ვარ, არ ძალი შემოსული. აი ეს ოქმი, სადაც წერია ხუთ დღეში თუ არ გავსახდები, ძალით გაგვაბძანებენ. აფხაზეთიდან დევნილებს ასახლებენ ხიდის ქუჩაზე პირველ ნომერში მდებარე შენობაში 7 ოჯახი ცხოვრობს. შენობა ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნის. დევნილები აცხადებენ, რომ დოკუმენტი აქვთ, რის მიხედვით ეს ნებისმიერ ბინაში შესვლას შეუძლიათ, რომელიც სახელმწიფოსთვის გამოუსადეგარია. შენობა სახელმწიფოს მიერ ჩამწერილი ავტორიტეტი და განსახლების სამინისტროში კი აცხადებენ, რომ დევნილებს შენობის დაკავების უფლება არ აქვთ. აფხაზეთიდან დევნილი აფხაზი ხალბატონი, სამი ვაჟკაცის დედა. ძალიან თხოვ, თუ მისმენს პრეზიდენტი, ან რომელიმე პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. მე ბოლო ერთი წელია პრეზიდენტის ადმინისტრაციას 4-ჯერ მივწერე წერილი. მეორე ეტაპი 2010-დან 2015 წლამდე გულისხმობს იმ დევნილთა საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას, რომლებიც ცხოვრობენ ქირითან ნათესავებთან. იგი ითვალისწინებს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული და გამოუყენებელი შენობების რეაბილიტაციას. და ზუსტად იგივეში შევედი მე, სახელმწიფოსთვის გამოუყენებელი და დაკეტილი იყო. არსებობს შინაგან საქმეთა მინისტრის 757 ბრძანება, რომელიც ადგენს წესებს, რა წესით შეიძლება გამოსახლდეს და აღსრულდეს იძულებით გამოსახლება. მოცემულ შემთხვევაში უხეშად არის დარღვეული ეს მოთხოვნა მინისტრისა, იმიტომ ამათ არ გაუფრთხილებია წინასწარ ეს ხალხი დაეცალათ თვითნებურად დაკავებული ის ან მიეღოთ ზომები, რომ დაკანონებულიყო ეს ფართი. სხვის საკუთრებაში შეჭრა კანონმდებლობით დაუშვებელია. არაერთხელ იყვნენ ეს დევნილებიც აძრე შემჩნეულები მსგავსქმედებაში, ანუ შეჭრაში. ჩვენ მსგავსქმედებებს ვერ წავახალისებთ, მით უმეტეს რომ აღნიშნულ დევნილებს საცხოვრებელი ფართები გააჩნიათ. ეს ფართი არის ძველი ქალაქის რეაბილიტაცია და განვითარების ფონდის საკუთრება, კერძო საკუთრებაა. ჩვენ ვერ დაუშვებთ ვერავის შეჭრას აღნიშნულ ფართში. ეს დაიხო რას უპირებს ამ ადამიანებს, რაც დაიცხოვრა? არ ვიცი, ეგ არ არის ჩვენი გადასაწყვეტი. ჩვენ ვართ კერძო მესაკუთრე, ამ ფართის მფლობელი, რომელშიც მოხდა კარის გატეხვა და შეჭრა, რაც დაუშვებელია. კიდევ ერთი თავდასხმა თავისუფლების ფლოტზე. ისრაელის სამხედრო ძალებმა სამშვიდობო მისიის მესამე ხომალდს შემოარტყეს ალყაგემს ღაზას სექტორში. ჰუმანიტარული ტვირთის აკვები და მედიკამენტები მიჰქონდა. ამალთია მოლდავეთის დროშის ქვეშ მცურავი ლიბიური ხომალდია. ეკიპაჟის წევრები უწყებიან, რომ ებრაელები მათ თავდასხმით ემუქრებიან. ვრცელდება ინფორმაცია, რომ გემმა მიმართულების შეცვლა სცადა და ეგვიპტისკენ აიღო გეზი. 2010 წლის 31 მაისს ღაზას სექტორში მიმავალ 6 გემს ებრაელი სამხედროები თავს დაესხნენ. ინციდენტის შედეგად მშვიდობის ფლოტილიის 9 აქტივისტი გარდაიცვალა. გემებზე თავდასხმების გამო მსოფლიო საზოგადოებამ ისრაელი მკაცრად გააკრიტიკა. შედეგება ღაზას საზღვართან ინციდენტის შედეგად ერთი პალესტინელი გარდაიცვალა და 4 დაშავდა. დაშავებულები ადგილობრივ საავადმყოფოში გადაიყვანეს. პალესტინელების განცხადებით ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა მათ ცეცხლის სატანკო ჭურვებიდან გაუხსნეს. საპასუხოდ კი ნაღმები ესროლეს. ისრაელის მხარე კი კონტრარგუმენტებს ავრცელებს და ამბობს, რომ საზღვარს საეჭვო პირები მიუახლოვდნენ და ცეცხლის გახსნა ამიტომ გახდა საჭირო. ტროპიკულმა შტორმმა კონსონმა ფილიპინების დედაქალაქი მანილა დააზარალა. საათში 120 კილომეტრის სიჩქარით შტორმი წყნარი ოკეანის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილიდან დაიწყო და თავდაპირველად ლუსონის კუნძულს დაატყდა. თავშტორმა ხეები მოგლიჯა, ელექტროგადამცემი ხაზები და სახლები დააზიანა. ოფიციალური მონაცემებით 19 მეთევზე დაიკარგა. უამინდობის მიუხედავად მაშველები მათ ძებნას განაგრძობენ. უსაფრთხოების გამო ფრენებიც გადაიდო. მოსალოდნელი წყალდიდობისა და მეწყერის გამო კი სკოლები დაიკეტა. ფილიპინების ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა დაზარალებულების დასახმარებლად კიდევ ერთი სპეციალური ჯგუფი გამოყო. არგენტინის კონგრესთან ათასობით ადამიანმა საპროტესტო აქცია გამართა. მათ რელიგიურ ორგანიზაციებს ახალი კანონპროექტის წინააღმდეგ ბრძოლისაკენ მოუწოდეს. არგენტინის სენატი ახალ კანონპროექტს განიხილავს, რომლის დამტკიცების შემთხვევაში ერთი სქესის წარმომადგენლების დაქორწინების უფლება მიეცემათ. სენატში კანონპროექტის დამტკიცებასთან დაკავშირებით დებატები მიმდინარეობს. ქალაქის სხვა ნაწილში ამ კანონპროექტის მხარდამჭერთა მცირე ჯგუფი შეიკრიბა. არგენტინაში ბოლო თვეებში რამდენიმე ერთსქესიან დაქორწინება დაფიქსირდა, რომელიც უმაღლესმა სასამართლომ გააპატივა. კონსერვატორიაში ნიუ-იორკის ერთ-ერთი ყველაზე ელიტარული მუსიკალური კოლეჯის მოსწავლის ბექა გოჩიაშვილის კონცერტი გაიმართა. ღონისძიება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დახმარებით განხორციელდა. საქართველოს შეერთებული შტატების საელჩოს დახმარებით ბექა შავი ზღვის ბათუმის ჯაზ ფესტივალშიც მიიღებს მონაწილეობას.
We're very happy at the US embassy tonight. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ბექა ჯულიარდის მუსიკალურ კოლეჯში ერთი წლის სწავლების შემდეგ საქართველოსში დაბრუნდა. ის მიიღებს მონაწილეობას შავი ზღვის ბათუმის ჯაზ ფესტივალში, რაში ჩვენი საელჩო აქტიურ დახმარებას გაუწევს. რა თქმა უნდა, მოვლენაა ეს ბავშვი და ეს არ არის ჩვეულებრივი ნიჭი დაჯილდოებული ბავშვი. რომ წარმოიდგენ, რომ ის 14 წლისაა, მხოლოდ 14 წლის და როგორ უკრავს, როგორ აზროვნებს, რა თქმა უნდა, ეს არის მოვლენა. სწავლობ და ვიზრდები გაზრდას, როგორც პიროვნულად, ხა უკვე ჩემზეა დამოკიდებული, რამდენად გავიზრდები და რამდენად ვიშრომებ.